საქართველოს კულტურის სამინისტროში წიგნის საქართველოს მატერიალური კულტურული მემკვიდრეობა კახეთი პრეზენტაცია გაიმართა. წიგნი ქართული ენციკლოპედიის მთავარი სამეცნიერო რედაქციის მიერ გამოცემული საქართველოს ისტორიის და კულტურის ძეგლთა აღწერილობის ხუთი წიგნის საფუძველზე შეიქმნა, რომლებიც კახეთის ისტორიის და კულტურის ძეგლებს ეძღვნება. წიგნში ასევე შესულია თუშეთის არქიტექტურული ძეგლები. გამოცემაში მიმოხილულია 1235 ხოროტმოძღვრული ძეგლი და მოცემულია ისტორიული ცნობები 70 დასახლებული პუნქტის შესახებ. წიგნი საქართველოს კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით გამოიცა. წიგნში შესულია კახეთის საეკლესიო და თავდაცვითი არქიტექტურის 1235 ძეგლი. შეიძლება თამამად ითქვას, რომ ეს არის სრული კატალოგი კახეთის საეკლესიო და თავდაცვითი ნაგებობების ძეგლებისა, თუმცა წიგნს არა აქვს სისრულის პრეტენზია, შეიძლება გამოგრჩა რამე ძეგლი, რაც მომავალში შეიძლება შეივსოს. კარგია, რომ სახელოვნებო კუთხით, ესეთი მემკვიდრეობით ნაწილზე ხდება ამ ძეგლების აღწერა, დეტალური აღწერა, სახელოვნებო კვლევები. წიგნი არის ილუსტრირებული და მნიშვნელოვან დოკუმენტებს მოიცავს და ხუთტომეულის საფუძველზეა, ესე რომ ვთქვათ, გამოცემული და კულტურისა და ისტორიის ხუთტომეულის საფუძველზე.